Ghezildan socialur ksel shurtsel deba informatsion rom Rusavis me11 bagabakhshi 27 ivnisidan patarebis sakvebi tavad mshoblebma unda miitanon informatsia socialur ksel Rustavi Rusavshi ert-erti mshobeli avrtselebs. Sakitghs dghis bolos Rustavis bagabaghebis gaertianebis uprosi gamoekhmaura. Eka Khutsishvilis tkmit gavrtselebuli informatsia simartles ar sheesabameba. Დღეს ჩემ დაგასაკვირად ძალიან ცუდი ინფორმაცია გაავრცელა კონკრეტულმა ადამიანმა, ვიღაცამ, არ ვიცი, მე11 ფილიალთან დაკავშირებით. თითქოს და ფილიალში არ არის საკვები და მშობელს თხოვეს, რომ მიეტანა და ისე მიეღოთ ბავშვი. ეს არის აბსოლუტური სიცრუე და ტყუილი. Დღეს ჩვენ 981 ახსაზრდელი ყავს ბაღებში, მენიუ ჩვეულებისამებრ შედგა, ამ ფილიალში 46 ახსაზრდელი ყავს, ვისაც ეს ძალიან აინტერესებს, შეუძლია გადაამოწმოს ბაღში არამარტო დღევანდელი მენიუ, არამედ გასული დღეების მენიუც. ასე რომ იმ დროს, როცა ჩვენ ბაღებში თითოეული ჩხირის და ტკბილის შეტანას ვკრძალავთ, მშობელს ჩვენ ნამდვილად არ მოვთხოვთ, რომ საკვები თვითონ მოიტანოს.